მე ვამაყობ ქართული ცეკვით. მე ჩვენი ჯარისკაცებით ვამაყობ. ქართული ოპერით. მიყვარს დილით მოფუსფოსე მეეზობეები. ქართული სამზარეულო. საამაყოა ქართველი მოჭადრაკე ქალები. ქართული მუსიკა. ჩვენი ღვინო. თეატრი. მე განსაკუთრებით მაოცებენ ბავშვები. ნამდვილი სუპერგმირები. მიამაყება რომ რაგბი ჩვენი თამაშია. ყველაზე ძვირფასები არიან მშობლები. ნიჭიერი ახალგაზრდები თუნდა ვიამაყოთ. საქართველოს წარსულით. მე ჩას მოვალე. ყველაფერი რაც ჩვენს ქვეყანაში გვიყვარს და გვიამაყება, რაც გამოგვარჩევს და გვაერთიანებს და ის რაც ჩვენთვის საქართველოა, დამოუკიდებლობის აღდგენიდან 25 წელს ითვლის. 26 მაისი ეს დღე ჩვენია.